ჩავწერო. გასაგებია. ხო, ეხლა მე და მეგობარი ვსაუბრობთ დაყოლებული ისტორიაზე შევყევით რა და მარტყოფის მარტყოფის ბრძოლაზე ამჟამად. ბრძოლაზე. ხა მე შევალ იმას ნახავ რა ქვია. აი ეგ ჩემს TikTok-ზე შევალ ნახავ. მე ეს პოდკასტები კიდე უფრო გამრავალფეროვნდება. აი გაყალბებული ისტორიის ამბავში. აი ჯერ შენ მოყევი ხა წაღარ ასაწყობოდი მოიცადე. ეხლა ვისაუბრებთ ვარძიაზე და ტიწამი. ტიწამი სად არის? არმიაზე დღიური კვება. მოდი ახლა დავიანგავ 300-იანი. აი უყურე? არმიაზე. ნახე, არმია ერთ-ერთი მაგალითის მიხედვით, ისტორიული წყაროს მიხედვით, რომელიც 4 თვის განმავლობაში აზიიდან მოდიოდა იმას საქართველოს დასაპყრობთან, მოდი 4 თვე იყო გზაში, ანუ. ხო და მოკლედ აქ ჩამოთვლილი მაქვს, წარმოიდგინე რა. აქ ხა ჩამოთვლილია, აი მთელი ამ პროდუქტები რა გინდა მიიღო. ნახშწყალი გინაცილა გინდა, აი კაი თუ შეიძლება ის ორგანული ცხიმი ვერ ჭამოო თქვა მიწის ცხილი და რაღაცა, მაგრამ ანუ ცილა მაინც უნდა მიიღო ბევრი, მაშინ ნახშწყალიც უნდა ქონდეს. და კრეატივიტი ჩდება. 1000 რამე გინდა, მე ცხენს, მე აი ესე ხო ჩამოთვლა ცხენები საერთოდ დამომწა და მე იმან ისმით რა ერთმა დამიკომენტარა, შენ ცხენის თივა და წყალი წარმოიდგინეო. 200000 ცხენი და იმისი ყובה, წყალი ყოველ დღე, მე თან ეს ცხენები ვერ კი ვერ გაქაჩავენ ბოლომდე რომ თვითონ რელიფსაც უგავს და შუბალახებში ხომ მოდიოდნენ მოდიოდნენ ხო და თეებზე და მე ჯერ ეგა მე გზა არისო ვაფშე ვაფშე არაფერი გზა არისო ბილი გზა ამხელა ჯარი როგორ უნდა გამოატარო მე კომუნიკაცია როგორ უნდა გქონდეს ერთმანეთთან ანუ ამხელა ჯარის შემთხვევაში ანუ რაციებიც რომ მიგეცა მაინც შეუძლებელი იყო კომუნიკაცია რაციები არ არსებობდა მაშინ ეგეთი რამე ხა თანამედროვე ტექნოლოგიები არისო მაშინ ხო და მაგ ანუ ნახე ოფიციალურად ხო არისო და მაშინ უნდა თქვა ძმაო შენ ესე ჩვენ შევდიოდით პორტალში აქ და აი არკები როარ და გამოდიოდით პარიზში სიტყვაზე მაგრამ არა მოდიოდნენ 20 კაცენ ჯგუფი ძმაო ლაშქრობაზე რომ მიდიან რა რა რთულია გადაი აი ხა მე აი ყველაზე ისე ხო და მარტყოფიც მოყევი მე ხო მომიწია იმღესი ოფნა რა იმ ადგილებში სადაც ძოლა იყო აი კონკრეტულად იმ ველზე სადაც მოხდა იქ არის აპარანის ციხეც ხო ლეგენდის თანახმად ეხა აპარანის ციხეზე რატო დაერქვა ჯერ ხო რომ ქართველების ჯარი იყო დაბანაკებული და თიულების რაღაც ნაწილი რაზმის უნდა შეერთებოდა ჩვენებს და სიგნალებში რომ მიუახლოვდნენ შესაძლებლად ჩვენებს ეგონათ ტერი და დაუძახეს რომ ქართველი ხართო და იმათმა აპარანი ვართო და ნუ ესეა ისტორიის ესე და დაარქვეს იმათი აპარანი ეს არ ყოლა ქვარძიაო ქვარძიის ადამიანის რესურსიდან გამომდინარე ფეხით მომიწია იმ ადგილებში სიარული. აი კონკრეტულად სადაც ძოლა. ნადირობს ხოლმე აგაკი და ხო. საო სანადირო და არ ვიცი აი ზუსტად რამოდენიმე ეხან სასოფლო სამეურნეო მიწებია მაგრამ ხო. ნაწილი და მოხნულებია რა ნახნავებია და იმ ადგილებში მომიწია სიარული და აი არ ვიცი სულ ვიარე 15-20 წუთი ერთი ველიდან მეორეში გადასასვლელად რა ველები. აი მაგრა დავიღალე რა. ანუ სკაც ხარ მონადირე მთელ როიარო მიჩოული ხარ რა. სწორი რელიეფი არანაირი ეს აღმართები დამართები არ არის, მაგრამ აი ორჯერზე ორჯერ გამხდარი ხარ და უფრო მეტად შეიძლება იარო რა. დავიღალე, თან როგორ დავიღალე იცი, როი ცოტა ხანი რომ გაჩერდები დაიშვენი კიდე. ეხა მე ის მომენდა, წერია რომ ეს ზოლა სადაც მოხდა, მთელი დღე მიმდინარეობდა ბზოლა, ქართველები არ გაჩერებულან, ხმლებს იქნებდნენ რაღაც. არ ვიცი ფიზიკურად ადამიანმა როგორ უნდა შეძლოს მახელა მანძილების დაფარვა ჯერ მთელი დღე სირბილში. ეხა ბზოლას როცა ბზოლობ ხო ერთ ადგილზე ხო არიდგები? იქ ვიღაცას უნდა გამოეკიდო ხო ხტები რაღაც. სამობძმაო რა. ხო და აი უბრალოდ მართლა მიყვირს, ანდრა ორგანიზმი უნდა კონდეს, ანდრა არ ვიცი ხა მაშინ არ იქნებოდა ეს ფიზიკურად კი იყო შეიძლება ძლიერები, მაგრამ ადამიანის ორგანიზმი ჰელი დღე ფიზიკურად ვერ იბზო, მაშინ უნდა იყო რაღაცა ტრანსფორმერი რაღაცა რომ რობოტი და ან გამორიცხული აი კი დღევანდელი ანუ ნახე ეხა ეს აკაკი მივიდა თავი უბრალოდ ეხა შევყავთ საუბარს და მოდი ბარემ ჩავწეროთ ხო თვითონ მივიდა ამ დასკვნამდე ეხა გაყოლებული ისტორიის ვიდეოს მე ხო ცალკევდებ და ანუ ეს ბრძოლები ფიზიკურად ვერ მოხდებოდა რა რაღაცა მცირე შეტაკებები სადღაც სადღაც ისტორია შეიძლება იყო და იქნებოდა რა თქმა უნდა მაგრამ მაგრამ აი ეს მთელი დღე რა მთელი დღე აი დაღე დღევანდელი საზოგადოება, კი, ოფისის საზოგადოება და ბინების და რა თქმა უნდა, ისეთი ჯანიანე რო როგორც თბილისელი და სირისტიანიო რო იტყვა ხოლმე, აი თბილისში გაზრდილი ბავშვზე მეტად ჯამთელი და ჯანიანი არის სოფლელი, მაგრამ სოფელში გაზრდილი ბავშვი, მაგრამ რესურსი აქვს ყველაფერს, ანუ კარდიოს მაგათად ფიტნესზე რო შედიხარ, კარდიოს ახლა მაგათად შეიძლება წონებზე ივარჯიშო, საათნახევარი, 2 საათი ბოდიბილდერები 3 საათი წვარჯიშობენ, მაგრამ აი ეს წარმოიდგინე, წონაც აწონაზე ვარჯიშიც არის, კარდიოც არის.
უბრალოდ просто ცხენზე დაჯიქი და გაიარე. ჯერ რამდენი მოვლა უნდა იმ ცხენს? ხა არის, აი თუ უყურე მე. კიდე ძალოსნები და სინახი. ადამიანს აქვს მაქსიმალური რაღაცის, აი ძალის და იმის მიღწევის დონე. ხო, შო, იმის იქით ხო აღარ მიდიხარ. მე არ ფიზიკურად ვიღარ იმაშვიდა. მაშინ ხა ძითად რა უნდა ყოფილიყო საგემ, ხო, ნუ საკლავი ყავდა ხორცი. იგი იკვებებოდნენ ჩვენ, მაგრამ აი ფიზიკურად მაინც ადამიანი ადამიანია, ხო? ის ადამიანი, ადამიანი იყო ეს, უფრო ეხლა მგონია რომ ეხლანდელი ადამიანი უფრო უფრო მეტად ხო ორთავაზე არის დასუსტებული რა თქმა უნდა, მაგრამ ანუ ეხლა მაინც ვერ შეძლებს ვერც ეხლა ადამიანი ფიზიკურად ვიზახეთ, რომ ეხლა ჩაუჯდე სადღაცა და 5 კილომეტრი ვიღაცას ესროლო და მოკლე, იქ მაგას არ ვიზახე. აი ფიზიკურად ბძოლა რა. შეიტაკო ადამიანს, ეჭიდაო, აი თქვა. აი მე ეჭიდაო. გეგეთყვი, მე ანუ ერთ წელი ანუ საბრძოლო ხელოვნებაზე რა 1000 რაღაცაზე ვარჯიშობდი და მაგის დიპლომიც ხო. ერთი წელი ვივარჯიშე ხრიდოლზე. ანუ ხრიდოლი არის რა? ძველი ქართული რაც ჩვენება ნუკრი მჭედლიშვილმა რაც აღადგინა, ჩვენი მე ტრენერი იყო ეს კაი ბიჭეძან და ესე იგი ნუკრი გააკეთა რა არის ესე იგი? მანდარი ძველი ქართული კრივი, აი რომელსაც რომელ კრივსაც იყენებდა ვაჟებშაველა, ანუ ლუკა რაზიკაშვილი და მაგის ძმა, ეგენი კრივი ქუჩის ორთაბრძოლებით იყვნენ დაკავებულები, მაშინ ცნობილები იყვნენ როგორც ქუჩის ორთაბრძოლები. ეხლა რო გამა არის და ისა რა ქვია, რას უძახიან ეს MMA და ეგენი რო არის, ხო, ეგ იყო უბრალოდ თბილისში ტარდებოდა, ეჩხუბი ქუჩური ჩხუბები ტარდებოდა რა, და ლუკა რაზიკაშვილი იღებდა მონაწილეობას და მან ფოტოში ვაჟებშაველას ან ლუკა რაზიკაშვილის მაგ იმაში თვითონ მთლიან ისტორიაში, იმაში ბიოგრაფიაში ცალკე წიგნი არის გამოცემული. იმაში რაზე ვამბობ, რაზე მოვაყოლე, იმდენად მაგარი გაწვრთნილ მოჩხუბარი იყო, რომ მე მგონი თავის ძმასთან ერთად იყო, თუ სწორად მახსოვს, რუსეთში რო სწავლობდა, სტუდენტი იყო, რუსეთში რო სწავლობდა რა, ჩხუბი მოუვიდა ერთ-ერთ რაღაცა დუქანში რა, ესე რომ ვთქვათ რა, და ორი კაცი ეს კუთხეში როგორ ჩადგა და ერთი 20-25 კაცი დალეწეს რა, იმენა რა, რომ იგერიებდნენ და რაღაც და გაიტადეს მთელი ხალხი რა, ასე დალეწეს რა, იმიტომ რომ მომზადებულები იყვნენ და რაზე მაგ ანუ ხრიდოლში შედის, ანუ ძველი ქართული ორთაბრძოლაში შედის ეს ქართული ძველი ესე ვთქვა საბრძოლო კრივი, ქართული ჭიდაობა, ანუ ელემენტებია სხვა, ანუ სამი მიმართულება, კრივი ცალკეა, ჭიდაობა ცალკეა და არის ფარიკაობა. ხო, ჭიდაობა არის ქართული ჭიდაობა და ხევსურული ჭიდაობა რა. აი ხევსურული ჭიდაობა არის ჩოგჯენში ჭიდაობაც პლუს, ანუ ხევსურული ჭიდაობა არის სადაც უკვე ესე იგი ორთაბრძოლა მთავრდება, ბალეგოი უნდა გაუჭიმო რა, ანუ მოტეხილობა უნდა გაუკეთო რა, არ რომ ხელმე დამოატეხო ამ ფეხი და ქართული ჭიდაობა როგორც ძიუდო რა, ზურგზე თუ დააგდე წაგებული აქვს რა. ხო, და მე თვითონ შეჯიბრება და პლუს ფარიკაობა, და ფარიკაობა იყო ეს რა ქვია, ხის ხმლებით და ფარებით რა, ბავშვები ახალგაზრდები ხო, სწავლის მომჭხავ ხო, დავჭახავდით ერთმანეთს და პლუს ეს ფარიკაობა ხა, ნუ მასში შეჯიბრებებზე ფარიკაობის მომენტებიც იყო, ხა ისეთი ფარიკაობა არ მიდიოდა როგორც ხევსურები რო იბრძოდნენ, მაგრამ ну იყო რა, კარგი ლამაზი სანახაობა იყო. მე შოუებისთვისაც იყენებდნენ იგი კონცერტებს და რაღაც ესენ, მაგრამ თვითონ შეჯიბრებები რომ მიდიოდა, აი შეჯიბრებები ხო? ის იყო, მანდ იყო უკვე კრივი, ერთ ბრძოლა წესების გარეშე ფაქტობრივად რა, ესე რომ თქვი, უკვე იქ იყო კრივიც და ხელშულ ჭიდაობიც და ერთად. ეს არის რა, ეს არის აი კატასტროფა რა. ერთი წუთი კი არა, ნახევარი წუთი გასულიყო, ვოცნებობდი. ნახევარი წუთში რა ვზდავდი, იცი, ადამიანს არ ვგავდი. თაშენ ეჩხუბებოდი ერთ კაცს და აი იქ რინგზე ძმა რო გავდიოდით, აი ცოცხალი გამოხვიდოთ თქვა რა არის წონ და ეხა შენ წარმოიდგინე. ნახევარი წუთში ბიჭო რა გშირდა, იცი? რაღაც გაცვია ხოლმე, ხო, კიმანო თუ რა. ასე კიმანო კი არა, შენ კიდიზე ჯაჭვები და ეხა წარმოიდგინე აბჯარი მუზარად ხო უნდა გეფაროს რომ თავი დაიჭვა ხმისგან. ხმალი გიკა, ყველაფერს ხო წონა. ანდოს კიდე ფეხსაც რაღაცები ეკეთათ ხო, ეს დამცავები ისინი და ვისაც ხენი ყავდა ხო, კაი ცხენით, მაგრამ აი აჯაყებების დროს ფოტოები რო არის, ხევსურები რო იყვნენ ჩამოსულები ხევსურეთიდან და აი ეგეთი თხელი ჯანჭვები რო ეკეთეთ და პატარა ჩაფხუტები და რაღაცა, აი ეგ მე-19 საუკუნის ეგომები იყო რეალური და აი მე-18 საუკუნის ბოლოს რაღაცა ერეკლე მეორის დროინდელი დანარჩენ იმის იქ ჩვენ არ ვიცით რა ხდებოდა. საერთოდ მე მაინც მგონია რომ აი ჟამი ეს, ანუ ჟანთავწელები რო უკვე გადაწერა რომ მიდიოდა რა ისტორიის, აი ხო ჟამი რო აგიწერებოდა, ან რაღაცა აკლდებოდა, ან რაღაცა ემატებოდა. უფრო მგონია მაგაზე მიდევს აქ ვიდეო, ანუ ხელოვნური ინტელექტი წერდა, ნახე რა, ნახე როგორ თემარი ხელოვნური ინტელექტს აქ დაწერილი ეს, ადრინდელ ხელოვნური ინტელექტს აქ დაწერილი რა რო, ნახე შენ რო სიტყვაზე ანუ შენთან რო დამპყრობელი მოიგონოს ისტორიკოსმა რა, სიტყვაზე შენ ხარ საქართველოს ისტორიკოსი და შენთან მოიგონა ვიღაცა დამპყრობელი რო შემოვიდა, ხა ეს დამპყრობელი
ხონა წამოვიდეს სადღაც აზიიდან, значит ეს ამ დამპყრობლის ბიოგრაფია რომ მოიგონო აზიაში ხონ არსებობდეს პლუს სადღაც გაიარე. ანუ ეს ერთმთლიანი სისტემაა, ხდები? და კიდე ყველაზე ის თამარი, აი ეს რაზ იმის ჯარის რიცხოვნობით ვაკვირდი. აი ქართველები რამდენი ვიყავით? აპარია ძმაო, რა სა 50000-იანი და 600-300-იანი. აი რანაირად? არა ბიჭო, იქამდე აი ჯერ მარტო ნახე რა სა შეიძლება, აი ნახე. ანუ ნახე სოფელი შეიძლება ცხოვრა, აი ადგილი აღვა და ცხოვრობდა სოფელი. სოფელმა შეიძლება ძლივ-ძლივობით თავი გაიტანოს. აი როგორც ვაჟებშაველას დროს როგორც იყო ესე რომ აი როგორ იყო ვაჟებშაველას აი თვითონ როგორ კარაზიკაშვილის ისტორიაში აი კაცი იყო გაგდებული ყანაში დღე და ღამე ხო და იქ წერდა ანუ ფიზიკურად ფასული მოლები კი არ იყო ისანი მოლი გლდანი მოლი კარფური კი არ იყო იქა რომ დაიკიდებდა კურდღლის ხორცი და ხტება და რა ქვია მოცვი კონტეინერებში თუ ძვირია იყმა რა იყიდი ეგრე კი არა ანუ ყველაფერი მოყავდა და და კიდე ხალხს აი მე ლოყვი გონა შევარდი რა ჩემს ზუკანი კი არის და ნაჭამნასთან ყველაზე ისა აი ხო და ეს სამგაგრძელებ და იმიტომ რომ ანუ შეიძლება გამოეკובה თავი რომ აი გაფასა გადარჩენილი ხო მაგრამ შე რო ჯარი ხო მაგრამ შე რო ჯარი გამოკვებო აგერ ძმაო გეუნები ვიყავი 6 თვე ვიყავით იმის ვაზენის ბრიგადა ხო დგას იმენა ბრიგადა ქვევით საველეზე ვიყავით 6 თვე ჯარში და ნიკორას ფირმა ემსახურება და მაშინ ხარ ამ შრება ხა ფირმა ემსახურება ანუ დისტრიბუციის მანქანები არ წდება დღე და ღამე. იმენა, მოდი მართლა არ წდება. ერთი ხო გავიდა მეორე შემო. მაინც შეერია. და ჯარი რო ჭამო შე და ამას გეუბნები 5000 კაციან ჯარზე ბიჭო და შენ 30000 და 65000. ხო და შენ მე მეუბნები რომ მაშინ მაციო არი არისო, დენი არისო და ანუ ვიჩინას ჭამდა რაჭული ჩინას ყველა აი ხო წე გაფუჭდებოდა აი. აი ხეხა კიდე ყველაზე ისეთი რაღაცა თავარი აი ეს გავიგეთ ჯარის ეს ხომები. ხო წავიდა ბძოლა, ნუ დაიღუპა რამ რამხელ ციფრები წერია გარდაცვლილებისას, ხო? და ამ დროს ცოტა ხანში 2-3 წელიში ისევ შემოსება. აღდგენა ხომ, ანუ შობადობა, რაკი შობადობა მოიწვია. აუ ეგრე კაი, თქვენ ამას საქართველოსში რომ ფიზიკურად იგივე რაც კიდე თავი მოუყარო სიტყვას, აი 30000 კაც კიდე მოუყრი, ხა? თელ საქართველოს. შეიძლება 30 წელი დაგჭირდეს ეს რო აღდგენა და 2-3 წელიში ვინ გამოყავდა. ეგეც ხო ის არის რა, აი ფიზიკურად როგორ აი რა. ნუ გავიგეთ ყველასო 5-7. აი გასაგებია დავით აღმაშენებელი ჩამოასახლა ამერთხელ ყიზილბაში, მაგრამ ყოველწელი შეხედე ხო რასახლებდნენ რა? გაზდა ხომ და იმ ბავშვ და იმდადება ისა ისა სწავლა იმ ბძოლის და იყო რაღაცა ფრაგმენტული მომენტები სადაც ეპოქებში რამდენიმე მომენტი იყო რეალურ დანჩენერს უგაყალბებული ისტორია. ხა ჩემი გოგოში მეუბნებოდი მაშინაც თუ მე იქ არ რო ეხლა ეს კი აი არქეოლოგიური გათხრებია ჩაატარა, მაგრამ ვერ ჩაატარა, იმიტომ რომ ის იმ ხელა ტერიტორიებია. იქ ეხლა აი ფიზიკურად ვერ გათხრები, თორე აი მე გამოჩნდება, ანუ არ არსებობს უკვე, ვინ გაიტანდა 300000 კაცს და იმას იქიდან გვამეწვი, გამურჩული. ანუ ბასო ამათ ეხლა რა კომენტარებში სულავთ პასუხები, რომ კითხო, ანუ იმენა გამზადებულები, გეგონებ ესე იგი აი როგორ დაატრენინგესო და ესე უპასუხეთ ლაშასო და ვიღაც ბლოგერებსო. ესე იგი, ვიმას რა წერენ ხოლმე კომენტარებში? იმასო ფარხმასო და რადგან ძვირფას იყო იმას ვინ დაუტო ვინ დატოებ და ის კაი ფარხმას აკრფანდა გომები რატო იყო? იმიტომ რომ გომები არ გაქონდა და გომები რომ უნდა დაიყონო ძმაო რას ლაპარაკო? ფიზიკურად ვერ გაიდა და არ ჭირდებოდა ხალხს ისა რა ქვია როგორ ვითხრა? იმიტომ აი იმიტომ ამბობენ რომ ეს ისეთი ადამიანი იყო სამას რომ აი ორმო არ ამოუთხრა აი ხ მე გეტყვი ქართში რაღაცა სო გაგარაკი რომ აქვს სადაც აი აქ რო ხად 1 საათში ამოვთხრი, 1 საათში ამოვთხრი, მე დედამიწის გულში ჩავარ, სილასავით მიწა ფერმაში, იქ იმენა ერთნაირ ქსვერ ჩადგავ მთელი დღე. იმენა ან მაგარი მიწა ისეთი რა, შენ მე სადმი ქონდა. შეიძლება ხო, აი კიდე ახლა ქრისტიანი მაინც კიდე ქრისტიანმა შეიძლება გაიტანოს ის გამი და არა, იყო კრემატორიუმების ვერსია არის გაიგერა. და ყიზილბაშები და იგი ახლა მაგათი რა გვამების წაღებ წაიღებდნენ სადი თავისთან წაიღებდნენ ამდენ ამ ხელარი მერე აი ამ გაყალბებული ისტორიის ამბებში არის კიდე რა რეები არის ნახელული წაი აი რუსებს აღარ ნახელული წარმოიდგინე აი ისტორიაში წერია რომ ხალხი ვითომ აიყარა სადღაც ერო წერე აი და როგორ მომიდიოდა მიგრაციები რა თქვენ წარმოგიდგენია თო აი ადგეო ანუ ეხა Google-ის რო გაგაგდა სიტყვაზე კი სადღაც პარიზში რომ მიდიხარ აი კაფეში რო აპირებ რომ ისადილო, ნუ დაჟე შეხოთ და აქედა ნახავ მე ქუჩები დავიმახსოვრე ხა 10-ში და ისე მივედი როგორც სახში რა საკუთარ სახში, მაგრამ ანუ ადგე, ანუ მე გეუბნები რომ ოფიციალური ისტორიის მიხედვით ანუ იყო ურემი და ურმის ბორბალი მე და ლურსმანი ჩაფუჩი და რაღაც დაახლოებით და ისა რა ხმალი მეტი არაფერი ხო და შენ უნდა აიყარო, წახვიდე მიდიხარ საათ და არც იცი საათ ჯერ იქამდე მიაღწევ ცოცხალი თუ არა, მერე იქ დაგხვდება ის პირობები შე რო გინა თუ არა. ანუ ყველაფერი რაც კი აწერე, ყველაფერი აი ყველანაირი ლოგიკას მოკლებულია რა.
ხო და აი საიდუმლო გასაღები, აი გარიკოს და გასარკვევი, რომ ყველაფერს ანციაღი გეუნება, ისო ქანში რაც არის, ხო? რაღაც არქეოლოგიური გათხრები, რა ხდება? და ქანში რა არის, მე მონეტებია ცოტა და 1-2 ხანჯალი აქვს და ისრები, რა მეტი არაფერი არ არის. მე აი ბევრი მიფიქრია, რომ უბრალოდ საინტერესოა, უბრალოდ აი რა იქ ფიფხელა ციფრები წერია, იქ ბძოლებს, ახლა როგორ დავიჯერო? ისე გაწმინდეს იმ ბძოლის მე რა ყველაფერი რომ ის არ დარჩა, ناس არ არსებობს, რომ აი რაღაცა აი ნახე აი ნახე რო შევადაროთ აი მაგათ რუსთავები ხო ნახე რუსთავებს რო არის მიტინგი ხოლმე რა თქვა პარლამენტის წინ რო ჩატარდება მიტინგი შევადაროთ და თქვა ერთდღიან მიტინგი რო არ და დანაგვიანდება ხოლმე მაინც ასეთი ბოთლები რაღაცები და ღამე თბილისის დასვთავების სამსახურში ასებს ამ დამლაგებლებს მეზობებს და დილითად არის სუფთა მაგრამ თელი დასვთავების თელი ქალაქი მუშაობს ეხა შენ გეუბნები რაღაც პლასტიკის ბოთლებზე არა და მეტი ისრები და ხმლები და ჯაჭვები და მუზარადები 50000 ანუ 50000 ანუ აი ჯერ წარმოუდგენელია 50000 ამ სანამ გაიტანო აი ურული გაიშლებოდა მე ყველა ხო ერთად არის ხო აყროლდება რამხელა პანდემია მოხდება რამხელა დაავადება გამოცხადება შავიკირი და ის მაშინ რომ არ გაქონდათ და უბრალოდ საინტერესოა იქ რომ მერე ეხა შეიძლება აი სიტყვა ძუძულებს რომ იყო დნმ ისეთ რაღაცა ეხა შეიძლება გამოიწვიო ის სადაური იყო ისიც კი რა ქართველი იყო თუ ვინ იყო იმიტომ რომ ყველა სხვადასხვანაირი აგებულება ორგანიზმები ძუმლითაც გეულობენ და ეხა მაგ არავინ არ ჩაატარებს მაგრამ უბრალოდ რამეკვირს იცი იქ ეხა მუშავდება დიდი ტერიტორიები მიწების როგორ დაიჯერო ამ ბულდოზერებმა და იმან ერთმა არ მოაგდო აი მოიცა ან რამდენი მეტრი შეიძლება იყოს ეს ჩონჩხიან რაღაცა რა არა ჩონჩხებს განარკულობენ პოვლობენ მაგრამ ანუ თვითონ საერთო ჯამში ნახე როგორ არის ის რაოდენობა, აი ნახე, მაგათაც მეორე მსოფლიოები ხო ნამდვილად მოხდა და მეორე მსოფლიოების და პირველი მსოფლიოების დროს არის დახვრეტილი ხალხები რომ თვითონ დიდი ხო, დიდი ორმოები და სანგებს ჩაყარეს ათასობით, ასეულობით ადამიანები და ის ნახულობენ. ანუ ეგრე უნდა ეს ხალხი რომ წაიყვანეს და სადღაც გადაყარეს სიტყვაზე, ხო, თვითონ ხევში და მიწა დააყარეს. სადღაც უნდა იყოს. მე აი პარიზში რომ მიწის კატაკომბებში რომ ძვლებია მან აი ზუსტად ეგ შე რაც ახსენე ეგენია დაანგარიშებული ხა ციფრები არ მახსოვს რომ უბრალოდ ესე იგი როგორ არის დაანგარიშებული ცი იმ მომენტში პარიზში ცხოვრობდა სულ ჯამში იმ წლებში 500000 კაცი თუ რაღაცა და ძვალი არის 8 მილიონი ადამიანის ძვალი ხალხი სხვას კითხოს ბიჭო ეს 8 მილიონი კაცი ძვალი ნუ შეიძლება ციფრი მეშლებოდეს მაგრამ 7 8 მილიონი საიდან აი ხო ხვდები აი პირიქით არის და ჟანი საიდან არის ეს ძვლები მოტანილი ხო დრო და დრო ამატებდნენ რანაირად მოხდა აი და პლუს ახლა აი სხვათაშო ანუ შეიძლება ხა იცი თუ არა ანუ მაღაზე კიდე ცალკე კონტენტებია რომ დღეს რო 8 მილიარდი ადამიანი არ არსებობს არ არის მსოფლიოში ნუ ამბობენ 2 მილიარდამდე მილიარდ ნახევრამდე ნუ მე ვიცი მილიარდი ვიცი მე დაჟე ნუ ჩათვალე მილიარდი მილიარდ ნახევარზე მეტი არ იქნება არ ფიზიკურად და დათვლილია აი დაჟე რამდენი საჭმელი იწარმოება როგორ ან ქალაქი დედა ქალაქების გარდა მთელი მსოფლიო არის ცარიელი რა აქ აი ქარი დასახლებები და რაზე ვამბობდი გაწრილია როგორ იცი? აი შენ რას ვთქვი რა? სტატისტიკა ხო არ იმენა იძმაო? თვითონ ოფიციალური სტატისტიკა ხო არის? აი მე-19 საუკუნიდან მოყოლებული რომელ ქვეყანაში გინამ სოფლიოში მთლიანად რამდენი ადამიანი იყო? და როგორ არის ცი სტატისტიკა ჩამს აი მოდი სტატისტიკა აი ეს რაღაცა პლავნად მე მაგაზე საკი გავაკეთებ აუცილებლად ვიდეოს აი მაგ ციფრებს ამოვწერ რაღაც ეს მე-20 საუკუნის დასაწყისამდე ეს რა აი ტანჯვა-ტანჯვით იზრდება დაიწყება პირველი ნახე და პირველი მსოფლიოები დაიწყება სადაც ნახე მთელი მსოფლიო ამოწდა უცებ მრავლდება ხალხი მერე ჩერდება მეორე მსოფლიოები დაიწყება მაგრამ ნახე მეორე მსოფლიო შეეწირა კიდემ იმატებს ანუ რანაირად გახდა 8 მილიარდი ანუ შანსი არ არის ეგეთ აი თვითონ თავისივე ციფრები არის გაბერილი რა ჩოლოკტარისულები ყო დამატებული კიდეც ახლა აი რაოდენობები ახლა ახლა რასაც უძახები ჯარისთან ის ახლა ხო მაინც ყოველას პირად უბაგა გაარიცხვაზე ხა ნუ მარტივი ადამიანი დაიწყო თქვა სახელმწიფოში აი ეს ციფრები როწერია რომ ეს 300000 კაციანი ის რა რანაირად ითვლი ახლა სასათო მინდა ითვლი დაახლოებით ხო ალბათ დაახლოებით ახლა რო გადახედო რა მოწყობის ხო ვერ მიხვდები ეგრე 300 5000 მე რამდენი კაცო 5 ბრიგადა ყავს შენ სულ ნუ რაღაცა დანაყოფები პლუს მინუს რაღაცა აი ეს 5 ბრიგადა ყავს ქვეყანას მინდა ითვლი 300000 არმია როგორ უნდა ყოლოდა ანუ მაცივარი როდესაც არ ქონდა ხალხს მაშინ ანუ როგორ უნდა შეინახო 300000 არმია ხო მაშინ თავი სახელმწიფოში გადაჭმული იქნებოდა და არ დატოვებდნენ არაფერს. არა, რა რა ცი რომ მოდიოდნენ ლაშქრობითო. აი, ნახე რას მომ აი რო არ ქონია შეხება, რომ მოდიოდნენ ლაშქრობითო, გზადაგზაო, აი საკლავებს კლავდნენო, ძარცვანენ სოფლებს რაღაცა. ბიჭო, ერთი ღორი რო დამეკლა, ერთი კვირა ვემზადებოდი. ვემზადები ხოლმე, ერთი კვირა,
ერთ სამი ძმაკაც უნდა დამეხმარო, იქ პრიმუსი გინასასწორი. აი, რამდენ კაც იყო? აი, ერთი. შენ თან იარო, თან ილაშქრო, თან დაკლავ. აი, დაკლავ იმწვადა. იცი რამდენი დრო? მთელი დღე მიაქ ძმაო. ماشي გამოდის რა ესე იგი სამნაბიჯს გადადგა ღორს დაკავ სანამ შეიძლება მაშინ ესე არიყვნენ დაკავებული იმით რომ ეს გაატყაო იქ ესე მარილი მოყავდა პირდაპირ წვავდნენ ხო მესმის კაი ყველანაირად გამოვა ეგ ვერსია დათათურაშკა სპონჩი უნდა განიხილო რომ მოკლა ირემი და ტყეში იყო გაათურილა პირდაპირ შეტო და შეჯავა მაგრამ რამდენი ირემი და ისნო მოკლა შენ აა ეხლა იმაზე ეხლა დაჟეხა გამაგას გამახსდა მე თვითონ რასაც ვასწავლიდი ხა რა გეონები ხა მე ეხლა რომ გამოფხიზდი და ზაპარი რა ჩოვლები იმის დროს აი ალგეცორუნ პარკში რა ნაკრძალში და რაღაცა დღე ერთ დღეში რომ 150 ირემი მოკლეს და რაღაცა ეგეთი რომელი მეფე იყო ახტანგ რომელიღაცა მეფე 150 ირემი ბიჭო ცხენი და ისრით როგორ უნდა მოკლა რა სისულელია ეხა მოკლა სადმა ანუ ნახე შეიძლება იყოს ეს ტექნიკა აი მორეკვის ხო ხდები ნადირის იყო ეგეთ ტექნიკები და მე ერთ კუთხეში მიშტოდი და ხოცხავდნენ მაგრამ უყურე რაოდენობას მაშინ უფრო ის იყო 150 რაოდენობა იქნებოდა ძალიან დიდი რა თქმა უნდა შეიძლება ეხა იქ ხوარი 150 და იყო 80 თქვა თან 70 დამანტებული ციფრები რა ნუ ხა ძალიან დიდი დღეს შეიძლება ეგ გააკეთო იმიტომ რომ ფიზიკურად გაზდეს ყველაფერი იარაღი ისა უფრო განვითარებული ადამიანები მაშინ ზედაც რა ხდებოდა იცი 150 ირემი სან წაიყვანდა და ახარშოთ და დაიყროლდება ბიჭო გინა ზამთარი იყოს გინა ზაფხულიც აგიყროლდება თორე მოკლეთ ეგრე ყველაფერს ან მოკლავ ჯერ მან ანუ ტყეში ცხენი ძველი არა მაგრამ ისეთი ქნილება რომ ეს ყველაფერს მოახერხებს მაგრამ ფიზიკურად იმას ნახე რა უნდა ჯერ უნდა მოკლა მოკლას კიდე რა უნდა და ზამთარში კიდე ხა კაი ზამთარი გავხსნა ალგედი მაგლიშტეკ ისეთი ზამთარი იცი რა ის ასო ვერ გაივი ცხენი კაცო რას ლაპარაკო ეხლა დააგეს მოვ ასფალტი მაგლიში ეხლა დააგეს ასფალტი იქ ხა როგორი რელიეფი იქნება და მეორე ხარეს მოვალეს ეს მიცა ბალახი ხო რა ტყეში ძლივ შეხვიდოდი და დაკარგული ძროხა ძლივს გამოიყვანდი და მორჩარა 150 ისეთი იმეებით მიდიარ ხოლმე ეკიპირებით აი მეცა ხანდახან არის ადგილები რომ მაღლა ვერ გავდივარ მიჩი აი ეს რაინდების და იმეების აღჭურვილობები ეს რო არის როგორ რაღაც იცი იმენა ჩაი ცვას ადამიანს დადგეს ფოტო გადაიღოს და მორჩა ვერ გატოკდები ზურს ეგეს მიკვის აი ეს აბჯრები ძალიან მოუქნელია აი ხლა არა ვერ იბრძოლებ მაგას სამხედრო ფორმით ხო როგორი ეკიპირებები ადამიანის ანატომიაზე აგებული თითქოს შეხის ხორცებული გაქვს ტანსაცმელი იქ ჟილეტი რაღაც ეხლა წარმოიდგინე რაღაც აბჯრი რკინაში ფოლაში ხარ აწყობილი და დაჭხრიალებს წინ და უკან ეს ფხლები შენ უნდა გაიკიდო ერთი 200 მეტრი ვიღაცას და ის მოკლა ანუ ხო ხტები ფიზიკურადაც ხო ხჭირდება მოქნილობა მიხრა მოხრა რომ აი გია გიდა ყველაზე მაგარი ყველაზე მაგის ყველაზე მაგარი მაგასთან არ არის შუაში მაგრამ გაშარჯება სად არის იცი ჯანგორ ვარი ხო ტანტას ხო ხო ნიღბასო ჩამოვიდა ვინ შეკერა ესაო მაგარი სცენარი შეფუთული ხარ ფოლად შე და ჯერ რა ვიცი ჯანგი ეს ერთად დილკებს რომ ვერ ავთხოვენ რა აიგრე ვერ დაავთხოვენ ვერ გამოიხედა თვალებიდან რას ლაპარაკობ ჩვენ აი ნახე მართლა სუ ბეტმენზე მაგ ლაპარაკი ყოველდღე ბეტმენი რომ ბეტმენია და ბრიუს ვეინი რომ იყო ტიპმა ესე იგი რა ვიცი ერთი პროსტა რაღაცა ჯაბახანა კოსტუმი რომ ეწყო ყველაზე მილიარდელი იყო და ერთმა კაცმა თავის თავზე ძლივს ააწყო რაღაცა გამოიწერა ზოგი ჩინეთიდან ააწყო გადააწყო და ერთ კაცზე და თვალებიდან ძლივს უყურებოდა იმ ნიღბებიდან და ადამიანს ხო მოარ ეს ყველაფერი უნდა იყოს იმდენად მორგებული რომ ბძოლას შენ თუ ბძოლას იმან ხელი შეგიშალა ეს გვინიშნავს რომ ვიღაცა მოკლას ანუ შენი სიცოცხლე შენ ხელშია რა ყველაფერი უნდა ქონდეს აი ეგ ნახე ეგ აღჭურვილობები შეიძლება თქვა რომ აი გლადიატორები ეგრე არის ბიზონ მაგ აღჭურვილობები გლადიატორსაც არ ქონდა მაგრამ მე რას ვთქვი რომ აი ჩააცვა და გაუშეუშვა მოედანს მაგრამ შენ კაი თქვა წახვიდე და ეს გაატანო თან ეს აღჭურვილობა და მე იმ ქვეყანაში პლუს ჩაიცვას ახლა და მე გარემო პირობებსაც ხო მშვენობა შენ რომ მაგის ბძოლა მოგიწიოს საფურში სიცხე შენ რას ამბობ ფოლად შეაწყობი ჯო გახურდება და შიგნი როგორიფლად იყურები და კიდე იქ შენ თელი დღე ბძოლაში შეასლავ ჯერ მარტო ფეხები დაგეწובה ფეხები გამოგეწובה მაზოლები გაგიჩდება აი იმაში კარანტინში პირველ ჩექმები რო ჩაიწუხა მაზოლები გაუწდა ფეხზე და რეები ხა ჯარში ის რო ჩავიწერე პირველად ბრონიჟელი გადავიწვი 17 კილოიანი ესე დამაბარდა სა მარტო გიონი მეთქეს რა არის ახალ ეგ ვიდეოდი ხანაგეთ მოდიოდი მეთქი ჩემგეს რა არის დაზლაპარაკა და აი გარი რომ მე ხო ეს თქვა მინდა რომ აი უბრალოდ გასაკვირია ხა მე ჩემი თვალით ჩემ ფეხით იმ ადგილებში მომიწია პროსტა სიარული და სირბილის და ხანდახან ზუნდობის რა და რა თქმა უნდა ეგ არის გასაკვირი აი როგორ ახერხებდნენ ამხელა მანძილების დაფარვას თელი დღე ბრძოლაში და პლუს რომ ამ მასშტაბის ხმლები პატარ-პატარა ხმლები აი როგორც თითო როლ არასაც არის ისრებიც იჩიტება
წალსაც ჩამოუტანე არის, მაგრამ მართლა საინტერესოა რა ტიპის ბზოლები იყო. აი ეგ არის საინტერესო. მე მაგას ვამდროს ციხესიმაგრეები იყო მიწის ქვეშ ამოსასრულებლის სადგურები და გასაჩერებელი ადგილები და ცხოვრებაზე ზედმეტია ლაპარაკი, ანუ საგუშაგო როგორ იცი? აი ის რო გაქვს რას უძახიან? პოსტი რო არის საგუშაგო პოსტი რო, აი შენ რო იცი რო დღეს რო წახვალ ერთი სუტკა იდგები, ხვალ ვიღაცა შეცვლის რა. აი პოსტები იყო რა, ეს არის პოსტები რო საგუშაგო და მიწის ქვეშეთიდან ალბათ ამოდიოდნენ და ეხო საგუშაგო პოსტები და არა ეხა თამურლენგი ჩამოდიოდა აზიიდან და აგრევდა ციხესიმაგრეს, ბიჭო. რას ლაპარაკობ ჩემი კაი ელიავა და რო მუშები მოიყვანო, ძლივსაგი შედებენ რაღაცაზე და დემონტაჟ გაიკეთებენ და შენ აზიიდან კაცი ცხენით ჩამოგივიდა, ზასასრულია იმაში კიდე ვაფშე ნაპოლეონის პერსონაჟი ვაფშე გამოგონილია, მთელი ეს მაგის ისინი მოგონილია, ესე იგი იმენა ტიპებს დედასწორ, აი ხა ზოგადად ეს პირდაპირ უხეშად რო ესმით ჩემთან ჩემგან რო ესმით, ანუ გონიათ რომ გავგიჟდი, მაგრამ დეტალებში აქვს ტიპებს განხილული რა YouTube-ზე, თვითონ რუსებსა თუ გინდა ინგლისელებს ეს ყველაფერი განხილული აქვს ჯერ მარტო, აი ხა თუნდაც ავიღოთ, აი უკრაინის ომი რო დაიწყებოდა, სამ დაიწყებოდა, რა გააკეთა რუსებმა პირველ რიგში? მატარებელზე დაალაგა ტანკები და წაიღო მატარებელი. მაშინ არ იყო მატარებლები და ეს იმით პატარა ეს ბაზარბაზნები რითი უნდა წაიღოთ? რითი? აი თქვაც ალახში ჩაგივარდები, აღარ ამოიღებ, ბიჭო, რა რას ლაპარაკო, გამორიცხულია. წინაზე მე და ჩემი მეგობარი ფსიქოლოგი სხვასთვის მაგის ნაპოლეონი რო ხსენდი რა, ეს ფრანგების იქაური მოსკოვს მიადგაო და რა მოსკოვს მიადგა. მე მიგვის კიდე მაგათი რომელი სტრატეგიაზე ბრიტანელებსაც ეგრე ქონდათ და აი თუ გინახია, მაშინ ეკო ცესასული არეღი იყო ნაპოლეონის დროში. ოღონ მუშკეტები ხო იცი? ლულიდან იტენებოდა. აი ეს მწყობრები გინახია, ესე რომ დგანან და ერთ-ერთმანეთს ესურიან. ხო გაგნახე? კი. დაახლოებით. აი გამაგები ნუზინემ რა ეფექტი აქვს ან მაგას, ან პირდაპირ მიდი ხარ, არანაირი დამალვები და ის. და ესურია უაზრულად. ერთმანეთს ესურიან და ანუ უმიზნებენ ერთ, ეგ უეჭველი ვიღას მოკდება, მიხვდი? შეიძლება თლიანი ზოლი გაწყდეს. ერთმანეთს დააყრიან. მერე ისე ვიწყებენ და დატენას იქ ვიღაცები ჩაიგეს. ჩაულებრივი ზამარია ძმა. ჩაიგეს და ვიღაცები. გეუბნები პეტაბრ ყვებიან, აი სერგოი გიოს და მაგას იმენა ომი და მშვიდობა, ვინ დაწერა რა ქვია იმას? ვინ დაწერა? ხო აი ომი და მშვიდობა რო დაწერა, დამავიწყდა გვარი რუსი წერილს. ომი და მშვიდობა რო დაწერა, იმენა არის შეკვეთით დაწერილი, რომ ანუ ისტორია გაეყალბებინათ რა. აი ეგ მასეთ ბრძოლებს ეხება, ეს ვატერლოოს ბრძოლა ნაპოლეონის წელს და ეხლა განხილები რეები არის, იცი? დაჟე, ანუ რაზეც ადამიანი არ ფიქრობ, აი დაჟე მონადირე კაცი ხარ, იმენა იარაღებში ხარ, რას მომდა? მაინც არ იქნება მაგას დაფიქრო. ეს ეგ შერასაც ამბობ. ეხლა ეგ ვაფშე იცრებს ამბობენ. ანუ ეხლა უკვე მე და შე რო გვიცი. აი ბიჭო, გაუბიჟდი, იცი? ანუ ვაფშე ვიზაში არ მიქონდა ძმაო. ვიზაში ვაფშე აი იქ რო გესროდიო, იქ კლავდა კაცო, ვაფშე იქით კლავდაო. ლული სტრუქტურა სხვანაირი იყო. ხო და საერთოდ მე შენი ის დენტი დატენოა. მე ამ ყველაფერს ხომ არა, აი ეფექტი რა იყო? ეხა შენ დედაში რომ გითხას ვიღაცამ რომ წინა ზოლში უნდა იდგეთ და დაახლოებით 100-იან 50 მეტრ რადიუსში მოგიახლოვდებიან, პირველი გასვლა უეჭველი თარი ხარ, თუ არა ხარ შენ გუზე ვიღაც, ანუ ხო და შაშის თამაში თუ რა არის ხო? ომია, თან ომია და ომი რა არის ხომ? და დავიმალო ვიღაცა, ხო ხტები, ანუ უნდა გამოიყვანო წყობინა ვიღაცა და ეს წყობინა გამოყვანა კი არა, ეს რა ვიცი? ხო აბა იმას ხوار გეტყვია, თან თვითონ შედიან ჩიხში რა, იმას ხوار გეტყვია რომ კილომეტრ ნახევრიდან 3000 მანძილი ქონდა, კილომეტრ ნახევრი შაშხანით ეზრულა, იმიტომ რომ აი ხო არა აქ სასრულო მანძილი მაგხელა რა, ხობრი ერთმანეთს უახლოვდება, დაცხებენ ერთმანეთს, ეს ვიდი გუგუ ჩაკეცილია ვიღაცები, მე ამ ხიშტებს უკეთებენ და აი რაღაც სისულელი, ანუ ტაქტიკას ვერ ავხდი. აი ეგ არის უბრალოდ თელეგე რა ქვია ეს რა მამაცი გული და ეგეთ ფილმები გადაღებული მაგიტომ რომ აი ჩვენ ვიზუალურად წარმოგვედგინა რომ აი ესე მიდიოდა ბრძოლები, ნუ რა ზღაპარი და სისულელი რა. უბრალოდ თუ მაგარი სტრატეგიკოსი იყო ნაპოლეონი და რაღაცა. ანუ შეიძლება იყო რომ ის მანერებს აკეთებდა მაგარს, მაგრამ ამის ეფექტი რა იყო? არა, ნუ რა დაჟე ნახე, ხალხი უეჭველი ხდება, ნახე განხილული არის დაჟე ძველი გემები რა. კი, ეხლა არის და თქვა ჩასვა ძველი იარქნიან გემები ხის. დეტალებში არის განხილული, შენ რო ეს ხის მასალა გეწარმოებინა, ან ერთ ფიცული გადახურული აბაშენე და გავწყდი ხელის ხერხით რა. ხო და ანუ შენ რა ხელა მასალა ჯერ საიდან უნდა მოგეტანა ეს მასალა, სადაც თქვა ის რაღაცა ხისის კონკრეტული მასალა შენ
თან არ მოდის ხო აი ტაიგაში მოდის ის ხე რუსეთთან როგორმა ჩამოიტანა ეს საფრანგეთში ხო და მერე ყველა ხეზე ხო არ მზადდება და ყველა ხე ხო არა გაქვს შენ აი არა გაქვს საფრანგეთში როგორ დააშენო შენ საფრანგეთში ეს გემი ანუ ესპანეთში როგორ არ უნდა აშენო ერთი ხე უნდა ერთმა ხემ უნდა იაროს რუსეთიდან ნახევარი წელიწადი ცხენით ურმით ესპანეთამდე ანუ ხო გამორიცხულია ეგ ერთი და დეტალებში აქვს რომ ანუ ეს ყველაფერი ახსნილებს რომ ანუ აი როგორც სიტყვაზე მეტალურგიის ამბავში რა ხა მე ამ მეტალურგიის ტერმინოლოგიის თემში ვერ ვარტო მაგრამ ერთი რაც ვიცი რა თუ არ მუშაობს აი ყველაფერი აი ფერმიდან დაწყებული აქვს აი ჭიათურის შახტებიდან გამოტანიდან და ზესტაფონის ფერო და ის და ის აი ერთიანად აი რომელიც მიაწვის ის გადაამუშავებს ის ბადანს გამოჭა ეტაპობრივად ხო ყველა ან ერთად მუშაობს და გაქვს შენ მეტალი ან არ ერთიც თუ არავე გარაგა არ არ გაქვს იმის რომ ის ყველა თავის ყველას თავის საქმეა იქ მეტალი ხო ან ვიღაცას მოაკ ან გაქვს ყველა ეგრევე ან ინდუსტრია რო ეს გემი აი შენები და იყო ეგრევე ან იყო ინდუსტრია და აშენებდნენ ან არისო და თან პლუს მარტო ეგ გემები ჯერ მაგ გემებით რაღაცა ოკეანების გადალახვა ხო ზღაპარია და აი ეგეც მე რა იმით რა ქვია არ არის ნიავი ქარია ჯაში ეგ ხო ხო ძირთა დიახ ნებზე შენ გიდა ნიჩვით ვერ გაკაჭავ იმის სურათს ეს ქარი და ის წნევაც ხო ერთი მართულებიც უ არ არის არა დღეს თუ აღმოსავლეთიდან არის ხვაშავ დასავლეთიდან იყოს და ფიზიკურად გასაკეთებელი ჩერდებოდნენ რამდენი ხანი უნდა გაჩერდნენ და ელოდო რას ის მე რა ბიჭო აი განხილული ამერიკის აღმოჩენის თემები ვაფშე მანდაც უ ყველაფერი გაყალბებულია წახვიდე ოკეანეში დაადო თავი არ იცი სად მიდიხარ და მიცურავ და მიცურავ ანუ არ რესურსი და იმათა კიდე არ გონავტები კი არა და ის აი რომელიღაცა ეს შოტლანდიელებიო თუ რომელიღაცა შტომი იყო რაღაცა იმას ნახევრად კაბრიოლეტი გემივით გადაჭრილა ბავშვი თავში საფარიც რო ქონდა ტიპებს ეს პატარა რაღაც ნავით ჩავიდნენ ამერიკაში მითხომ რა რაღაცა ერქვა იმტომს რა რას უძახმენ ძრავი მაშინა ხო კაი გავიგე ნიჩფებით მაგრამ რამდენი იმ ეს სწორედ მე ბლოგერებს სამ კითხოს ბიჭო გავიგე შტომში რა ხდებაო რო წვიმს რა ხდებაო წყალს საიდან სვავენ ეს ხალხი ანუ ამ პატარა ნავში და ამერიკამდე რადგანაც ჩააქვს ეს ზომ ნახე წინაზე რას ლაპარაკო ძმო რა ეხლანდ ეს თორმე ნახე აი ზღვაში რო არიან ხო იცი მეთევზეები ისინი და აი აი პროსტ რა ნახე აი ჯოჯო ხეთი რო ხდება ზღვაში ტალღარო ერთი რა ქვია 50 მეტრია და ეს გემი რო ჩადის და ხო გინახია და მე ეს რო ამოდის და ეს გემიც იმდენად გათვლილია მეტალია თლიანი ხო და ხე შენ ხის გემი მაგრამ არა გაგდებ და მორჩა ჩაგაგდებს ეგრევე ჩაიზერა გამორიცხულია რომ ხე მაგ რაც არ უნდა ფორმა მიცე ისეთი რო არ გადაგიყირავდეს თვითონ წყალი რამხელა მას არ დაგარტყავს და რაღა დაშლის ეგრევე კი კი რა ვიცი აი რა რა სიმძიმის რა სტრუქტურის გემები უნდა ყოფილიყო ეხა ფიზიკურად და თან ამ პლუს კიდე იმით რა ზარბაზნები თომი კიდე ნუ არ ვიცი ხა ეგ არის გამგონილი ლამაზი რაღაცა კომპიუტერი თამაშის ისტორია რაზე მელაპარაკები ჯიმი აი აი ძალიან ბევრი რაღაც არის საინტერესო ეგენი რა და არ ვიცი საიდ უნდა გაიგოს ეხა დარწმუნებული ვარ არქივებში ყველაფერი იქნება ყველა ქვეყანას და ვატიკანში თავად რაღაცა მაგას ვინ შეგახედებს იქ ვატიკანში იქნება აბა ვიღა უნდა შეიძლება რო რაღაცა ხარ ხმო უნდა გაიგოს რა ნუ ხა რეალობა რეალობა ვიცი ჩვენ რა ხა ფიზიკურად ლიანდაგების ძმისგანში ვარ ტროვაზე იყო გეცინაზე ფილმი ხო ის ტროვა აი იმ ცხენზეც ესე იგი ერთ დღეში როგორ მოახერხე სამხელა რაღაცა დილითკო დაახვედრეს ხო ხდები ეს ა ეგ ერთ დღეში აშენა სოფი ეგ გემები დაშალეს და გემისი მეებისგან რა სისუ და დილითკო ის იყო რა მოგელე ის საწუმს ერთ რამდე ერთი თვე ორი თვე ვაშენ და კაი ყველაზე მთავარი ხა კაი ავა ჯერი წლებში ავაშენეთ კაი ერთ დღეში მოვასწარით ე ანუ ტროვას ხენში ხო დამალულები იყვნენ ეს მებძოლები რა ესე იგი რა ეს ფიცარი ფიცართან რა იმით უნდა ყოფილიყო მისული რომ ვერ მიხდე რომ შიგნი ხო გამოჩდება ადამიანი აი როგორი ზაზორიც არ უნდა ხო ხდები ეს ანუ ხელის ხერხი უნდა გქონდეს აი ეს ელემენტზე რა ეს უფრო უნდა ყოფილიყო ეს ნებით აგებული რომ ეს მიხვევი ცხენს ხო აქ თავი იქ რაღაც ხელის ხერხი დგეონები ერთი ფიცარი გადავხარხო ნახევარი საათი მინდა ხელის ხერხი ტიპები გამოვიდნენ თუ და ცხენი ეს ჩვენ დაგვახვდეს რომ ხო ხდები ტროას საჩუქრად და შეიტანეს თავის შიგნი მებძოლებიანა და ციხე შიგნი შეაგორეს. აი ლამაზ ზღაპრები ახლა ვერ დაინახავდნენ ადამიანს. ეხა მე გეტყვი, ეხა გადავიდა შემდგომ ანუ გაყალბებული ისტორია რაც არის, ამის შემდგომ ვიდეო იქნება. როგორ დაეცა იერიქონის კედლები რა? აი ძველახ თქმაში არის მოკლედ ამ რჩეული ერის წარმოადგენ მოკლედ დიდი ციხე სიმაგრე ქალაქი იყო, წვეს არტყავდნენ 7 დღე თუ რაღაც რაღაც ესე და მერე საყურებს ჩაბერეს ან თვითონ თეოლოგიაშიც ეგრე ისწავლება ბიბლიაში უბრალოდ ახლა ეგრე გაყალბებული ისტორიები და ეგრე კონსპირაციული თეორიები ხაი ქარადრაც მაგრამ
საყურებს ჩაბერეს და ან ვითომ ხო მთელი ერთი კვირა დუმარებაში იყო ეს ხალხი და იმ ვითომ იმ ხელა ხმა აღმოუშვეს და აღმოხდათ რომ კედლები ჩამოიმგრაო ბიჭო ერთი კვირა კერა მთელი ცხოვრება რომ დუმარებაში რა უნდა ეგრეა ეს რა იოგები უნდა ქონდეს ხო ანუ გინა იოგები გინა საყურები რა უნდა ჩაბერო რომ შენ კედლები ჩამოანგრიო და ეგ არის განხილული რა ეგ არის განხილული სისურელი აბა რა არა უბრალოდ სისურე რა იქ რეალობა რაც მოხდა მაგას მე ვნახავთ ან გადავთარგმნი ის ინგლისურ ტექსტი არის ინგლისურ ტექსტია არის და გადავთარგმნა როგორ მოხდა სინამდვილეში რა ტექნოლოგიებით მოხდა მაგის დანგრევა რა რა ვიბრაციები როგორ გამოიმუშავეს უბრალოდ აი ამას არ გიყვებიან ჩვენ რა მაგრადაც ხა კაი ეს იყო რა ვთქვი შემოდი